მოგესალმებით ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული ყოველ გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემო ინასარიძე ვარ. ჩვენი კი წინა გადაცემა წინასაარჩევნო პროცესის დროს გამოვლენილ დარღვევებს ეხებოდა. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ უშუალოდ არჩევნების დღეზე, როგორია არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასება, როგორ წარიმართა კენჭის წლის დღე და გამოვლენდა თუ არა რაიმე სახის დარღვევები. გადაცემის სტუმრები გვეყოლებიან დარეჯან გიორბელიძე, საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს არჩევნების მონიტორინგის პროგრამის კოორდინატორი და საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს სამცხე-ჯავახეთის სამცხე-ჯავახეთში კოორდინატორი თამნა ოჩიძე, მადლობა ჩართვისთვის. თამნა, თქვენგან უნდა დავიწყოთ, განსაკუთრებით მოვლენები არსებობდა ამ არჩევნებზე. ორი კომისია, რომელსაც ასევე რეფერენდუმსაც უწოდებენ, წინასაარჩევნო პერიოდში ხშირად იყო საუბარი სხვადასხვა სახის ზეწოლებზე, მოსყიდვების სამართლებრივ ფაქტებზე. სანადო უშუალოდ არჩევნების დღეზეც დავიწყებთ საუბარს, აი რამდენიმე საკითხი რომ შევაფასოთ. წინასაარჩევნო გარემო, როგორია თქვენი ორგანიზაციის დაკვირვებით, რამდენად ასე ვთქვათ თავისუფალი და ასე ვთქვათ, უსაფრთხო პროცესები მიმდინარეობდა წინასაარჩევნო პერიოდში. მოგესალმებით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემაში. წინასაარჩევნო პერიოდი ჩვენთან არ იყო განსაკუთრებით დაძაბული და ამას ვამბობ იმის ფონზე, გასული წლების წინასაარჩევნო გარემოს ფონზე, გასულ წელს გვახსოვს, რომ ცხელი წერტილი იყო ახალქალაქი, ქუჩაში იარაღს ატრიალებდნენ. საბედნიერო წელს ასეთი შემთხვევა არ ჰქონია. წელს სამცხე-ჯავახეთში წინასაარჩევნო პერიოდში, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, დარღვევად, ზეწოლად შეგვიძლია შევაფასოთ, ეს იყო შეწირულობების შესახებ, ასე ვთქვათ, შემწირველების ვებგვერდზე ინფორმაციის, ასე ვთქვათ, გადამოწმების შემდეგ ჩვენს მიერ შეჯამებული ინფორმაცია აღმოჩნდა, რომ ორი კვირის ვადაში სამცხე ჯავახეთიდან 97-მა ფიზიკურმა პირმა და 5-მა იურიდიულმა პირმა ქართულოცნება 715,000 ლარი შესწირა, რაც ცალსახად აჩენს ეჭვს გარკვეული ზეწოლის შესახებ ბიზნესმენების მიმართ, იმიტომ რომ ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ ამდენმა სუბიექტმა ორი კვირის ვადაში გამოხატოს, ორი კვირის ვადაში გაუჩნდეს ამდენ სუბიექტს კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტისთვის შეწირულობის თანხის გადარიცხვის სურვილი. და გარდა ამისა, ვიცით, რომ შემდგომ უკვე ამ ქალაქში ცხოვრობთ, გვესმის ჩვენი მეგობრებისგან, ახლობლებისგან, მეზობლებისგან, კლასელებისგან იმ შესაძლო ზეწოლის შესახებ, რომელიც იყო, რომელსაც ჰქონდა ადგილი სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში, სადაც იბარებდნენ ბიზნესმენებს, როგორც ისინი ყვებიან პირად საუბრებში ჩვენთან, იბარებდნენ და ეუბნებოდნენ კონკრეტულად, ვის რამდენიმე და შეეტანა თანხა. ეს იყო განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, მასშტაბური ჩვენი რეგიონისთვის და ასევე ამ წელს წინასაარჩევნო პერიოდს გამოვარჩევდი განსაკუთრებით მასიური ზეწოლებით საარჩევნო სუბიექტებზე, იმიტომ რომ ბოლო 15 წელი არჩევნებს ვაკვირდები და ასეთი მასიური ზეწოლები 2012 წლის შემდეგ მე პირადად არ მახსენდება. ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობდა, რომ ცდილობდნენ მის შეშინებას, რომ არ ჩართულიყო რომელიმე კონკრეტული ოპოზიციური პარტიის წინასაარჩევნო კამპანიაში, არ ყოფილიყო დამკვირვებელი, არ ყოფილიყო კანდიდატი და ასე შემდეგ. ცუდი ამ შემთხვევაში ის, რომ ამ სუბიექტებს არ სურთ საუბარი, რომ დაუშვათ შემდგომ დავიცოთ მათი უფლებები და ანუ რაღაცა მივცეთ სამართლებრივი მსვლელობა. ასეთი ფაქტი სულ სამცხე-ჯავახეთში იყო ორი, ეს იყო აბულაძეების кейსი და ორივე გასაჩივრდა სასამართლოში. ეს არის ძალიან მოკლედ, რაც ჩვენს რეგიონში შემიძლია ვთქვა წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, კამპანიასთან და პერიოდთან დაკავშირებით. მადლობა დარეჯა, როგორც ვიცით, თქვენი ორგანიზაციაც აქტიურად აკვირდებოდა წინასაარჩევნო პროცესს და გარკვეული, ასე ვთქვათ, საურაოდო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ფაქტების დაფიქსირება. რამდენიმე სიტყვით რომ მოგვიყვეთ, აი დაახლოებით რა, ასე ვთქვათ, დარღვევები, საურაოდო დარღვევები გამოვლინდა თქვენმა ორგანიზაციამ.
მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობა გიხდით მოწვევისთვის. ჩვენი ორგანიზაცია წინასაარჩევნო გარემოს და წინასაარჩევნო პერიოდის შეფასება დაიწყო 1 ივნისიდან მოყოლებული. მოგეხსენებათ, შარშანც ხელისონა იყო საკმაოდ სამცხე ჯავახეთი. წელს შედარებით უკეთესი მდგომარეობა იყო, თუმცა გამოიკვეთა გარკვეული დარღვევები. ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაფიქსირდა სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტები, რაზეც გარდა ამისა, ახალქალაქში იყო 10-მდე პირი გათავისუფლდა სამსახურიდან და ნიშანდობლივია, რომ ეს პირები საკუთარი განცხადების საფუძველზე გათავისუფლდნენ, თუმცა ისინი საუბრობდნენ მათზე განხორციელებული ზეწოლა მუქარის ფაქტებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, იყო 8 ზეწოლა მუქარის ფაქტი, რომის შედეგადაც სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის კანდიდატებმა მოხსნეს საკუთარი კანდიდატურა და ამის შემდგომ უკვე შეიქმნა რისკი იმისა, რომ ზოგიერთ პარტიას გაუქმებოდა პროპორციული სიის რეგისტრაცია. იყო ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები, ჩვენ მიერ დაფიქსირდა 2 ასეთი შემთხვევა. ერთი იყო ახალციხის ციხის დირექტორის მიერ მართველი გუნდის სასარგებლო აგიტაციის გაწევა, ასევე იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის კულტურის დაწესებულების გაერთიანების დირექტორის მიერ და ორივე შემთხვევაში მრავალეროვნმა საქართველომ დაწერა საჩივრები. საჩივრით მიმართეთ ერთ შემთხვევაში საოლქო საარჩევნო კომისიას, რომელმაც არ დააკმაყოფილა ჩვენი საჩივრები, ხოლო შემდგომ მიმართეთ ახალციხის რაიონულ სასამართლოს, რომელმაც ასევე არ დააკმაყოფილა და ძირითადად ისინი არგუმენტაცია იყო ის, რომ ისინი ვერ ადგენდნენ აიპ მისამართს ნამდვილად სამსახურის ტექნიკის, მატერიალური ტექნიკის გამოყენებით. როგორც ეს ერთ შემთხვევაში საუბარი იყო, რომ შვებულებაში იყო გასული და ამის გამო თქვათ ქონდა უფლება რომ თქვათ გაეზიარებინა მისთვის ასოები იყო რომ მისი ოჯახის წევრებმა შესაძლოა სავარაუდოდ მისი ოჯახის წევრებმა გააზიარეს რადგან მას არ ქონდა დროს წვევა. ხო, ცოტა ისეთი არადამაჯერებელი დასაბუთება იყო საკმაოდ, რაც შემდგომში სასამართლომაც გაიზიარა და სამწუხარო დაკმაყოფილდა ჩვენი საჩივრები. გარდა ამისა, რაც შეეხება თითოეული ზეწოლმუქარის ფაქტი, რომელიც იყო დაფიქსირებული ჩვენი ორგანიზაციის დამკვირვებლების მიერ პარტიის კანდიდატებზე, ყველა ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვეცადეთ, რომ უშუალოდ დამპირებთან გადაგვემოწმებინა და იყო რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც არისურვეს ჩვენთან საუბარი და ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ კომუნიკაციაზე თქვეს უარი, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც ჩვენთან ისაუბრეს ამ თემაზე და ერთ შემთხვევაში დაადასტურეს კიდევაც მათზე განხორციელებული ზეწოლა მუქარის შესახებ და ეს ყველაფერი ჩვენს მეორე შუალედურ ანგარიშში გვაქვს ასახული. მადლობა. შეგვიძლია მოვფიქროთ, დავიწყოთ უკვე უშუალოდ კენჭის დღეზე, 2 ოქტომბერზე საუბარი. დარჯა, თქვენგან რა დავიწყოთ ამ შემთხვევაში, შეგვიფასოთ დაახლოებით, რომ რამდენად, ასე ვთქვათ, კარგად იყო ორგანიზებული 2 ოქტომბრის არჩევნები, თუ დაფიქსირდა რაიმე ტექნიკური ან ორგანიზაციული ხარვეზი. ჩვენი ორგანიზაცია სამცხე ჯავახეთში 84 უბანზე 84 დამკვირვებლის მეშვეობით აკვირდებოდა პროცესს. ოღონდ ეს ხდებოდა უბნის შიგნით დაკვირვება. ჩვენ არ ვაწარმოებდით უბნის გარეთ დაკვირვებას და ხშირი იყო ფაქტები იმისა, რომ უბნის გარე პერიმეტრზე ხდებოდა გარკვეული სახის დარღვევები, ყველ შეკრებები, გადაადგილებები და ასე შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ არჩევნების დღეს, ჩვენი ორგანიზაციის მიერ სულ 15 დარღვევა დაფიქსირდა იმ უბნებზე, სადაც ჩვენ ყავდა ჩვენი დამკვირვებლები და ამათგან იყო 2 შემთხვევაში დამკვირვებლის უფლების შეზღუდვა იყო. იყო ასევე აგიტაციები უბანზე. ერთ შემთხვევაში დიდი რაოდენობით არაუფლებამოსილი პირების გადაადგილება ხდებოდა უბანზე, რის გამოც ჩვენ დავწერეთ საჩივარი, თუმცა უბანზე დავწერეთ და შემდგომ ოლქში გადავიდეთ, თუმცა არ მოხდა ამ საჩივრის დაკმაყოფილება. ასევე იყო ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა, როდესაც ახალციხის 27 უბანზე კომისიის თავმჯდომარემ თვითნებურად გადაიტანა საარჩევნო უბანი სხვა ტერიტორიაზე და ჩვენი დამკვირვებლის კითხვაზე რატომ მოხდა ეს, მისი პასუხი იყო, რომ არსებობდა ჭერის ჩამოვარდნის საშიშროება.
საერთოდ რა სხვა პრეცედენტია ზოგადად რა სახის რეაგირება უნდა მოყოს ეს ამ ფაქტს იმიტომ რომ უბნის გადატანა სხვა ლოკაციაზე რაღაცა ახალი ხო საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი დარღვევა არის და მით უმეტეს რომ ამის შესახებ მან არ შეეტყობინა საოლქო საარჩევნო კომისიას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი აქ რომ თვითნებურად მიიღო უბნის გადატანის გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენი დამკვირვებელი მივიდა ამ კონკრეტულ უბანზე, იქ არ დახვდა საარჩევნო უბანი რეალურად და ის გადატანილი იქნა სხვა ლოკაციაზე. საერთო ჯამში შვიდგარემოში ჩატარდა სამცხე-ჯავახეთში არჩევნები. ვამბობ იმ უბნის მონაცემებზე, კიდე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ვაკვირდებოდით 84 უბანს მთელი სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე, თუმცა იყო გარკვეული ხარვეზები და მოგახსენეთ ამ ხარვეზების შესახებ. მადლობა, თამონა, თქვენგან გავაგზავნოთ კონცენტრ მოვითხოთ რა სახის ასე თქვა პროცესები და რაც შეიძლება თქვა დარღვევით ჩავთავოთ ფინანსის დღეს. როგორია თქვა? ჩვენ ძალიან შედარებით ცირე მისია ყავდა სულ 9 სტაციონარული დამკვირვებელი და 4 მობილური ჯგუფი, ამ 4 მობილური ჯგუფიდან რეგიონის მასშტაბით 2 იყო ახალციხეში. ამიტომ ცხადია ამ კონკრეტულ უბნებთან დაკავშირებით ჯამში წარმოქმნილი დარღვევების შესახებ გესაუბროთ. მოკლედ ყველაზე მთავარი გარდა ყოველ საერთო რაც იყო რეალურად უბნებისთვის და თითქმის რაც ხდებოდა რეგიონის მასშტაბით, თითქმის ყველა უბანთან, სადაც ჩვენ ვიყავით, ირღვეოდა 100 მეტრის რადიუსში ის რომ იყვნენ წარმოდგენილები აგიტატორები და მათ ჰქონდათ კონკრეტული სიები, ისინი აღრიცხავდნენ ამ კონკრეტულ სიებში მიმსვლელ ამომრჩევლებს და მაგალითად ეს იყო წრუთის საარჩევნო უბანი 27 უბანი, სადაც შემოსული ამომრჩევლები ჯერ იმ მანქანასთან მიდიოდნენ, რომელიც იყო გაჩერებული საარჩევნო უბნის შესასვლელთან, საარჩევნო უბნის ეზოში, არ ვიცი იქ რაღაცა საუბრობდნენ რაღაცის შესახებ და მხოლოდ ამის შემდგომ შედიოდნენ საარჩევნო უბანზე ხმის მისაცემად. აქ ნიშანდობლივი იყო ის, რომ ამ პროცესს ვიდრე მე მივიდოდი ამ უბანთან და დავაფიქსირებდი, თვალყურსადევნები და პოლიციის თანამშრომელი, რომელიც ამ მანქანის გვერდით იყო გაჩერებული, თქვენ იცით, რომ ყველა უბანთან იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მობილიზებული, მე მას ხოვე მივუთითე, აღხსენი რომ ეს იყო კანონდარღვევა, მაგრამ მან მითხრა რომ თვითონ რეაგირებას ვერ მოახდენდა და ამის შემდგომ გაქვთ იძულებული რომ გამოეძახებინა პოლიცია ადგილზე. მოვიდა სამართლოს უფროსი ადგილზე და გაწმინდეს ეს ტერიტორია და იმ წუთში ნუ აღმოიფრა ეს ფაქტი. მსგავსი შემთხვევა დამხვდა, როგორც ცოტა სხვანაირი, ეს იყო საძელის არჩევნო უბანი, სადაც უკვე დღის ბოლოსკენ მივედი, დაახლოებით იქნებოდა ალბათ 7 საათი, როცა ქართული ოცნების მხარდამჭერები და მობილიზებული საკმაოდ დიდი რაოდენობით და ამ შემთხვევაში უკვე ამ სამართლოს უფროსის მანქანა მომყვა უკვე და როდესაც გადმოვედი მანქანიდან ეს უბანიც ესე ვთქვათ გასუფთავეს და შემდგომ როგორც მითხრეს ქართული ოცნების მხარდამჭერებს უბნიდან ორი წარმომადგენლის გაყვანა უნდათ საქმის გასარჩევად იმის გამო რომ მე თვითონ ფაქტს ვერ შევესწარი რა ხდებოდა უბანზე ჩვენ ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით საჩივარი არ დაგვიწერია და გარდა ამისა ჩემი მისვლის შემდგომ აღმოიფრა ეს და უკვე შემდგომ შვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა აქ მების დათვლა. ასევე აწურში მე-14 უბანზე დავაფიქსირებ ირადად მე ქართული ოცნების დეპუტატი, რომელიც გახლავთ ასევე ფრაქციის ხელმძღვანელი, ქართული ოცნების ფრაქციის ხელმძღვანელი, ასევე ქართული სამრეწველების ფრაქციის ხელმძღვანელი, ახალციხის საკრებულოში დეპუტატი გიორგი ბეროშვილი, რომელიც იყო დამკვირვებლის სტატუსით რეგისტრირებული ორგანიზაციას ერქვასე საზოგადოებრივი გაერთიანება ჯერ საქართველო და მოკლედ ვიცით რომ კანონით არ აქვთ უფლება დეპუტატებს იყვნენ დამკვირვებლის სტატუსით წარმოდგენილები საარჩევნო უბნებზე. აი ეს იყო ერთადი ასევე ჩვენმა დამკვირვებელმა ნინო წმინდის მეხუთე უბანზე დააფიქსირა რომ ერთ ადამიანმა რამდენჯერმე მისახმა და ამაზე დაიწერა საჩივარი ანალოგიური 100 მეტრის რადიუსში
ჩვენში დარღვევა ფიქსირდებოდა ახალქალაქის და ნინოწმინდის უბნებზე, ასევე ანალოგიური იყო ვითარება სპინძაში და ადიგეში, სადაც ჩვენ ვაკურთებოდით არჩევნებს და რეალურად ეს 100 მეტრის რადიუსში მოკლედ აგიტატორების იმყოფნასთან დაკავშირებით მოკლედ კანონი არ იყო დაცული, რაც ამხდეს რეალურად გავლენას, ირიბ გავლენას მაინც ამორჩევლებს. აი ასე ვფიქრობ, მას ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, როგორც საუბრობდნენ როგორც დამკვირვებლები, ასევე ჩვენც დავაფიქსირეთ ფაქტი, როდესაც ერთ კაბინაში ორი ადამიანის შეყოლის ფაქტი იყო. და ხშირ შემთხვევაში ანუ იყო გამართლება, რომ ამ ადამიანებს შეიძლება დახმარება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენი დაკვირვებით საერთოდ არ უთხოვიათ კაბინაში შესულ და ასე თქვა შედარებით მოხუც ადამიანებს დახმარების თხოვნა და ამაზე რეაგირებას არ ახორციელებდნენ კომისიის წევრები და საძრუთის უბანზე იყო კიდევ ასეთი ფაქტი, როდესაც კომისიის წევრებმა და დამკვირვებლებმა თვითონ რეგისტრატორის მაგიდაზე შემოხაზეს მათთვის ასრულებული სუბიექტები და არ შევიდნენ საარჩევნო კაბინაში, რომელიც ასევე საკმაოდ ფიქრობ ძალიან დიდი დაღვევა იყო, რომ ჩვენის გამჭვირვალების საკითხი ირღვევა. ეხა დღეს როგორც გადავამოწმე, საჩერების რეგიონში მხოლოდ 35 საჩივარი არის დარეგისტრირებული თელის რეგიონის მასშტაბით და ძირითადად ეს საჩერები ეხება შემაჯამებელი ოქმების გადასწავლების საკითხს, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, შემაჯამებელი ოქმების ასილის გაცემის წესის დარღვევა, ხმის მიცემის პროცედურების დარღვევა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, აი ძალიან ბევრი აღინიშნა არაერთხელ, რომ საჩერებს ასეთი მცირე რაოდენობა საკმაოდ უცნაურია იმ ფონზე, რომ ძალიან წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან დიდი ბევრი საუბარი მიმდინარეობდა არაერთი სახის დარღვევების შესახებ. როგორ ფიქრობთ, აი რამ გამოიწვია ის, რომ ასეთი მცირე დარღვევები დაფიქსირდა, ან თუ დაფიქსირდა უფრო მეტი დარღვევები, რატომ არ არის ასე ვთქვათ საჩერების სახით წარმოდგენილი შესაბამისი წყებებში? თქვენგან რომ დავიწყოთ თარეჭა. მეც რა არის, ჩვენ ვაკვირდებოდით 84 უბანზე, ამ უბნებიდან მთელ სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე. ამ უბნებზე რაც დაფიქსირდა ისეთი დარღვევები, რომელიც იყო არსებითი მნიშვნელობის, უკვე მოგახსენეთ, რომ ჩვენ დავწერეთ საჩივარი, იყო დარღვევები, რომლებიც ჩვენი დამკვირვებლების უშუალო მითითების შედეგად აღმოიფხვრა და შესაბამისად აღარ იყო იქ საჭიროება, რომ დაწერილიყო საჩივარი. ზოგადად კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მიუხედავად იმ ხარვეზებისა და იმ დარღვევების რაც გამოიკვეთა, შვიდ გარემოში წარიმართა საარჩევნო პროცესი მთლიანი კენჭისყრის დღე, შესაბამისად ჩვენ არ გქონდა შესაძლებლობა, რომ ანუ არ მივიჩნიეთ საჭიროს, რომ დაგვეწერა საჩივარი. ახლა მოგახსენებთ, ანუ ზოგადად ჩვენი ორგანიზაციის მიზანი არასოდეს არ არის საჩივრის დაწერა და რაც შეიძლება მეტი საჩივრის, ასე ვთქვათ, თავმოყრა. ჩვენი მიზანია, რომ რეალურად ის, რაც თუ ირღვევა, თუ ვაძლევთ შენიშვნას და გამოსწორდება, მიზანი არასოდეს არ არის ჩვენი, რომ დაიწეროს საჩივარი. მაგალითისთვის მოგახსენებთ, რომ საკმაოდ პრობლემური იყო მეშვიდე უბანი, ეს იყო საბარგო სადგურზე არსებული უბანი, სადაც ჩვენ ვაკურთებოდით არჩევნებს. აქ მოკლედ იყო ესეთი შემთხვევა, რომ დღის ბოლოს, როდესაც უკვე დაიწყეს ხმების დათვლა, ვერ ადგენდნენ შემაჯამებელ ოქმს, ვერ სვამდნენ ბალანს და კომისიის წევრებმა სთხოვეს საოლქო კომისიას, რომ მათ მიეცათ ნებართვა, რომ დალუქული ბიულეტენები გაეხსნათ და ხელახლა გადაეთვალათ, რაზეც ვერ არ მიიღეს ცხადია ხმობა და ანუ უკვე საოლქო კომისიიდან იყო გაცხადებული იმ ღამესვე მაშინვე, რომ ეს უბანი აუცილებლად გადაიქრებოდა ხელახლა, რომ საბოლოოდ შეედგინათ შემაჯამებელი ოქმი და შემდგომ ამ უბანს დათვლიდნენ ხელახლა. რეალურად ამ უბანზე გადათვლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ 10 ხმა აკლდა ქართული ოცნების წარმომადგენელს, მაჟორიტარ დეპუტატსაც ხადია
დაემატა, რომ ერთი ხმა იყო დაკლებული პროპორციულ სიაზე ნაციონალური მოძრაობის პარტიაზე და ასევე გაფუჭებული ბიულეტენი, უკაცრავად ბათილი ბიულეტენი იყო მიწვლილი გაფუჭებულში, მე მგონი არ მეშლება თუ პირიქით. რაც ხადია აბსოლუტურ დისბალანსს იწვევდა უბანზე. ან მაგათაც ისეთი შემთხვევაც და თქვა, რომ მაგათაც შენიშნული ვეცი და შემდგომ გამოსწორდა ეს ჩვენ საჩივრები არ დაგვიწერია, მაგრამ ახლა მეხუთე უბანი ლინოცმინდაში რაც იყო, იქ დავწერეთ საჩივარი, იმიტომ რომ ფაქტი იყო, რომ ადამიანმა რამდენჯერმე მისცა ხმა. ანუ იმისი თქმა მინდა, რომ ჩვენი მიზანი მაგოდ არ არის რაც შეიძლება მეტი საჩივრის მოგროვება. ჩვენ გვქონდა დაწერილი სამი საჩივარი მეტ შემაჯამებელ ოფებთან დაკავშირებით, საჩივრები დავწერეთ იმ შემთხვევაში, სადაც იყო ერთით მეტი მაინც ბიულეტენი, ან იყო 10-ით ნაკლები, ერთით მეტობაზე გვქონდა დაწერილი, ეს იყო ახალციხის 17-19 და ახალქალაქის არმეშლება 59 უბანი. მოკლედ ახალციხეში არ დაკმაყოფილდა ჩვენთან ჩვენი საჩივარი, გუშინ განიხილა ახალციხის საოლქო კომისიამ და ახსნა განმარტება იყო ასეთი, რომ გადაუყვათ ბიულეტენი პროპორციული ბიულეტენი გადაუყვათ მოკლედ და შესაბამისად ამით მოვიდა მეტობა შემაჯამებელ ოქმში. ახალქალაქთან მიმართებაში კი ამ დროისთვის ჩვენ არ გვაქვს პასუხი საოლქო კომისიისგან, რა ბედი ეწია ჩვენ საჩივარს. მადლობა, თამუნა. ბოლო რეპლიკით რომ შევაფასოთ, რამდენად სამართლიანად ჩატარდა 2 ოქტომბრის არჩევნები იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ახლა ვისაუბრეთ. თამუნა. Кардит. მე მგონია, რომ ტექნიკურად რეალურად გამართული იყო, შვიდ გარემოშიც მიმდინარეობდა სამცხე-ჯავახეთში არჩევნები კენჭის წრეს და ყოველ შემთხვევაში იმუბნებსე სადაც ჩვენ ვიყავით, თუმცა ხა მგონია, რომ თავარი გაკეთდა არჩევნების წინ და არჩევნები არასდროს არ ფასდება მხოლოდ კენჭის წრის დღით და ეს იყო რეალურად მასიური ზეწოლა ადამიანებზე, ამომრჩევლებზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ როდესაც საუბრობთ მასიურ ზეწოლაზე და ვერ ვლაპარაკობთ ჩვენ კონკრეტულ кейსებზე, ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ რეალურად გვიჭირს დავასაბუთოთ, რომ მართლაც იყო ეს ზეწოლა, იმიტომ რომ ეს კონკრეტული ადამიანები ვერ საუბრობენ ამაზე ღიად და ცხადია მიზეზი არის ის, რომ მათ ეშინიათ, არ ვიცი, სამსახურის დაკარგვის და ნებისმიერი სხვა სახის პრობლემის შექმნის. დაიჯერეთ, თქვენ რა შეგვიფასოთ, რამდენად სამართლიანად ჩატარდა 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნები ან ყველაფრის გათვალისწინებით, როგორც აღნიშნეთ ნაცნობი? გავითახმები, თამარ, არჩევნები ნამდვილად არ არის მხოლოდ არჩევნების დღე და ჩვენთვის ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი თვალიკვედევნებინა მთელი იმ წინასაარჩევნო კამპანიისთვის და წინასაარჩევნო გარემოსთვის, როგორ მივედით არჩევნებამდე. ყველა ის ფაქტი, რომელიც გამოიკვეთა ზეწოლამ უქარა სამსახურიდან გათავისუფლება, რა თქმა უნდა გავლენას ახდენს არჩევნების შედეგზე და საკმაოდ მრავლად იყო ესეთი ფაქტები. რაც შეეხება უშუალოდ არჩევნების დღეს, შეიძლება ითქვას, რომ იმ უბნებზე, სადაც ჩვენ ვაკურდებოდით, არჩევნები ჩატარდა მშვიდ გარემოში, მაგრამ გარკვეული ხარვეზებით. საბოლოო ჯამში შედ ვითარებაში ჩატარდა. თუ გავითვალისწინებთ იმ ხარვეზებსაც, რაც გამოვლენილი იყო წინასაარჩევნო კამპანიაში, უბრალოდ ეს არის ყო ძალადობრივი ფონი და ძალადობრივი მეთოდები. სხვა შემთხვევაში მადლობა ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა. ვსაუბრობთ 2 ოქტომბრის არჩევნებზე, როგორ ვითარებაში მიმდინარეობდა პროცესი კენჭისყრის. გადაცემაში გვერდებოდნენ დარიჯან გიორბელიძე, საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს არჩევნების მონიტორინგის პროგრამის კოორდინატორი და საერთაშორისო გამჯულობა საქართველოს სამცხე-ჯავახეთში კოორდინატორი თამუნა უჩიძე. მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის და ჩვენს მოყურებაში შევახსენებ, რომ დაგეგმოდებით მომდევნო კვირას ახალი თემით. მადლობა თქვენ, ნახვამდის. მადლობა და ნახვამდის კიდევ ერთხელ.